დღისთვის სჯის რეჟიმი უნივერსიტეტს და არის თუ არა ეს გზავნილი, რომ თქვა თუ ქართული ოცნება დარჩება ხელისუფლებაში, ერთი წლის მერე ილიონი საერთოდ აღარ იარსებებს, ქეთი მოდი შენგან დავით. მე მინდა საერთოდ რაღაც მკითხა ჟურნალისტმა და კითხვა, რომ რაღაცა მართლა ტექნიკური პრობლემა ხო არ იყო და იმსახურებდა თუ არა უნივერსიტეტი ავტორიზაციას თან იმ ფონზე, რომ ბიძინა ივანიშვილის აი ეს ქუთაისის თურმე გათავისუფლებულია ყველანაირი ავტორიზაციის გავლის ვალდებულებისგან. ქუთაისის ტექნიკური ბიძინა უნივერსიტეტი. ხო და აი ეს განთავისუფლებული და ილიაუნის ჯიან დიახ ზუსტადაც იმის გამო რომ ილიაუნი არის დამოუკიდებელი თავისუფალი და ერთ-ერთი იმ ცოტა დარჩენილი თავისუფალ ინსტიტუტთაგანი ქვეყანაში ინსტიტუცია რაც კი დაგვრჩა თავისუფალი ერთ-ერთი არის ილიაუნი რომელსაც ბიძინა ივანიშვილი ზებრა არ აკონტროლებს და იმის რექტორს არ დებს ვიღაც სადა როგორც ეს ხდება მათ მიერ უკვე მიტაცებულ უნივერსიტეტებში და არასოდეს არ დაუვიწყებ კოჩებს კარლოტო ნინო დობორჯგინძის მიმართ რა შავი პიარიცა აგორეს სტუდენტების და უკრაინის დროშის გამო ილიაუნის კი და აი მარტო ეს კმარა პირადად ჩემთვის რომ აი ამის კადრებლები ხა ბანერს იკადრებენ აბრა ყველაფერს იკადრებენ ეს არის ხელისუფლება რომელსაც არ გააჩნი არანაირი ტორმუზი არანაირი უბრალოდ და არანაირი მუხრუჭი ბოდიშო მაგრამ აი ეს ავტორიზაცია როგორც ავტორიზაცია ავტორიზაცია ერთ წელიწადში აი ხა თავის გამოსულელება არ დაიწყოს არავინ თარი უნივერსიტეტის დახურვის გეგმა იმიტომ რომ ყველანაირი კრიტერიუმით უნივერსიტეტი იმსახურებს ავტორიზაციისკენ ყველანაირი დააკმაყოფილებს ყველანაირი კრიტერიუმებს რომ გაგრძელოს მუშაობა მაგრამ ის რომ შარშან სტუდენტები ლექტორები თვითონ უნივერსიტეტი პროდასალურ და პროუკრაინულ პოზიციას აფიქსირებდა. კი, აი ამის გამო მას რუსები და მოღალატეები სჯიან, კი, ასეა. არანაირი სხვა მიზეზი ტექნიკური იქ არ არსებობს. ვინც ამაზე ლაპარაკობს, ის ეხმარება კოცებს.